ცე ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს ინიციატივით იძულებით გადაადგილებულ პირებს უფასო სკრინინგი ჩაუტარდათ. ადგილზე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ პროგრამის მნიშვნელობასა და მასში არსებულ სიახლეებზე თემნილებს ინფორმაცია პირადად გააცნო. უფასო სკრინინგის აქცია გრძელდება და მომავალში იგი რეგიონებსაც მოიცავს. საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაზიანებული ქვეყანა არის მსოფლიოში ცე ჰეპატიტით და ეს არის მართლა უვრაგესი დაავადება ჩუმინკვლელი და ერთ-ერთი პირველი კი არა ერთადერთი ქვეყანა სადაც დაიწყეს უნიკალური პროექტი ცე ჰეპატიტის სრული ელიმინაციის პროექტი და გადაწყვიტეთ რომ ეს პროექტი განვახორციელოთ დევნილებზე დაიწყეთ პირველი თბილისიდან უკვე შევთანხმდით რომ ამ კვირაში კვირის ბოლოს დაიწყებთ დასავლეთ საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანს რომელსაც არ აქვს დღეს გამოვლენილი ცე ჰეპატიტი, რომელსაც არ იცით თავისი დაავადების შესახებ, ეძლევა შესაძლებლობა გაიგოს ამ დაავადების შესახებ და ამავე დროს ეძლევა უნიკალური შესაძლებლობა იმკურნალოს უნიკალური პრეპარატით ჰარმონით. პირველი შემთხვევა რომ აი ეს ორგანიზებულად მოვიდნენ და საკუთარებენ, ნუ ტკივა თუ არ ტკივა, მაინც ხომ სასიამოვნოა, დაგხვდათ და რაღაცა მართლა იყოს ესეთი. მომეძავოთ ეს, მაგრამ იმისთვის კიდევ უფასოდ მიკეთებენ, სამბლობა იქნება თუ რაღაცა. დაანდიდი კმაყოფილება.